მოგესალმებით, ჩვენ ძვირფასო მაყურებელო. როგორ უნდა დავიწყოთ კიდე გოიმურათ რაღაცა? პატივცემულო მსმენელო. მონატრებულო. მონატრებულო. დღეს ვილაპარაკებთ რაზე, ჯიმი? რა გვაქვს საქმე? დღეს ვილაპარაკოთ ამ ტროლების ლაშქარზე. ოღონდ მე ჩემდა თავიდანვე გეუბნებით, რომ უგულოდ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ აი, ვერ მივიტანე გულთან ახლოს, ვერც სიხარულით და ვერც ცევდით და ვერანაირად. შენ როგორ ჯიმი? ხო, მეც ეგრე, იმიტომ რომ თანხო ეს პირველი ამბავი არ არის, უკვე მეორედ. მეორედ შეემთხვა ეს ამბავი ამ ტროლების მეფეებს, თუ რა ქვიათ, ვინ არიან ეს, რა ხალხი არიან. მოკლედ პირველი არ არის. მოკლედ სულ ვიცოდით, სულ ქონდა ეჭვი და ეჭვი საფუძვლიანი ეჭვი, რომ ჩვენს გარშემო იყო ბევრი ტროლი და ბევრი არაადამიანი და გარეწარი და ასე შემდეგ, მაგრამ აი ახლა კიდე მეორედ აღმოაჩინეს და მაინც ესე რომ ფაქტის სახე რომ მიეცემა, მაინც ის არის ღირს აღნიშნოთ და სალაპარაკოთ, ხო? მე რა ვერ გავიგე იცი ჯიმი, რომ ეს ანუ გასაგებია, რომ ვიღაცა კონკრეტული ადამიანებისთვის, ვისაც აშავებენ ხოლმე ეს ტროლები, ნუ კარგი ამბავია, დაიხურნენ და იმათ ხასიათს უფუჭებენ როგორც მინიმუმ, მაგრამ ეფექტიანობის მხრივ, როგორ გონი, რამდენად ახდენს გავლენას ეს პერსონა იქნება თუ რაღაც თუ კოცების დასაცინი სააგენტო ნაციონალებისაც გააუქმეს, ანუ მართლა აკეთებს რამეს? იცი რა, ორი ამბავი არის მე მგონი, ნიკო. ერთი ის, რომ მაინც ინერციით არის, ეს ახლა ტროლები ქვია და ვირტუალურ სივრცეშია, მაგრამ ეს ხო მაინც ღრმა საბჭოთა ფესვები აქვს ამას. პროპაგანდა ასე ავიღოთ, აი საბჭოთა კლასიკური პროპაგანდა, იქაც ესე იყო, ხო, რომ აი წარმოუდგენენ რაღაცაზე, აიღებდნენ რაღაც სტრატეგიული ტყუილი ერქვა მაშინ და აი აწვებოდნენ ამას, ძალიან ბევრი ადამიანი ამას ართაკილობდა და ანონიმური წერილები რო იწერებოდა, ხო, იგი აი ახლა დაახჩობდნენ ვიღაც ტიპს, მაგალითად ჩაძირავდნენ, ჩაახჩობდნენ ანონიმური წერილებით. წარმოიდგინე, იგივე ამბავი არის ვიღაც ტროლიზის, მაშინ არ იყო ვირტუალური სივრცეს, იძიდა სადღაც ივან ვასილის ძე რაღაც შაპოვალოვი და ან სიტყვაზე ევგენი ქურციკიძე და წერდა ანონიმურ წერილებს 1000 სიბინძურეს იმას და ვიღაცას უმწარებდა სიცოცხლეს. აქ ახლა ამ შემთხვევაში, ნიკო, ის არ არის რომ დააღჭოს, აი ჩაფაროს, გადაფაროს, ასე ვთქვათ, ხო? შეიძლება გავლენა ისე არ ქონდეს, მაგრამ აი ჩაკარგავს რაღაცას, კონკრეტული ამბავი არის, კონკრეტული თემაა წამოწეული, მაგრამ დაბომბავენ, ხო? აი მილიონი ადამიანი შემოდის, ბევრი ტროლი შემოდის და აუშნოვებს, ასე ვთქვათ, ხო? აი რეალობას, ხო? და ასე ვთქვათ, ყველა ხო არ არის მომზადებული ახლა, ადამიანები მუშაობენ, გადიან 24 საათი ვირტუალურ სივრცეში არ შედან, ხო? არ არის ამით სულ 24 საათი დაკავებული, ხო? სიტყვაზე ვიღაცას ამ Facebook-ისთვის აქვს 1 საათი, 2 საათი. შემოვიდა, ნახა, უყურე, ხედა და ეს ვინა ყოფილა, ესეც ისეთი ყოფილა. აი მე ვფიქრობ, რომ აი ასამყრალებლად სიტუაციის გასაბანძებლად მშვენიერი ის არის, ხო? ჩვენ ხო ვიცით, რომ 100 კილო თაფლს გადაწონის 10 გრამი სიბინძურე, ხო? და აი მოკლედ, როცა შერევაზია ლაპარაკი, ხო? სუფთა ინფორმაციის და ბინძური ინფორმაციის, ხო? აი ბინძურის შეიძლება უმნიშვნელო წილიც კი იყოს განსაზღვრელი, ხო? და გაფუჭების თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირიქით რო იყოს რაღაცის გასათეთრებელი რო იყოს, აი მაგალითად საქებათ იყოს ეს ტროლები, ხო? ვიღაცის რაღაც პოზიტიური წვლილი წარმოსაჩენად, უფრო ბევრად რთული იქნებოდა და უფრო ნაკლებად ცუდი ამბავი იქნებოდა. ეგენი სხვა არის ხოლმე, მერე შეხვალ და რაღაცა გილოცავთ ბატონო პრემიერო თუ პრეზიდენტო თუ რაღაცა, რა კარგი ხარ და მერე ყველა ერთნაირად წერს, მაგრამ რა უნდა მოიფიქრო რაღაც. ხო, ამ თვალსაზრისით, ამ თვალსაზრისით, რომ აი რაღაცა გააფუჭო და ყველაფერი, მოკლედ გააბუნდოვანო სურათი, ხო, მაინც ესეთი ეფექტური არის. დარწმუნებული ვარ, ახლა ხო ჩაიძირებიან ვიღაც ტიპები, გაყუჩებული არიან, რაღაც იწმენდნენ ამ ჭუჭს და რაღაცას და თავს იმართლებენ, ხო? რაღაც დრო გავა და რაღაც ფორმით ისევ დაბრუნდებიან, იმიტომ რომ ძალიან ეფექტური არის ამ ვირტუალურ სივრცეში. ხო, მაგრამ მან არის მეორე ნაწილი, ჯიმი, პიროვნული ჩემი და ჩე როგორ ახარო? თავიდან რომ დახურეს ეს, ისინი უფრო აქტინება იყო Facebook-ზე და ეხა არ ვიცი, კორონავირუსის ბრალია თუ რაღაცეების. ხო, რა საკითხები როა რომ განიხილა, ვთქვათ, 8 მაისს უნდა იყოს თუ 9 მაისს გამარჯვების დღე და ვერენაირად გულთან ახლოს ვერ მაქვს ვერც ერთი პოზიცია და ვერც მეორე. ამ ჩემს არის იყოს 9 მაის, რა ვიცი, მონკა მესმის 8 მაის რატო შეიძლება იყოს? ხო,
ხო, ესეც მოლეული და მობლაგვებული არის. აი მის არ იყოს აღდგა თუ აღსდგა აღდგომაზე ხო. ესე ნუ გავიარეთ რამოდენიმეჯერ და ახლა ყოველ ჯერზე ყოველ წელს ესე აქტუალურად ვერ დაბრუნდება ხო. ახაც ცხადი ამბავი არის ახლა. რუსეთი რო არიყენებდეს ამ იმას 9 მაისს აი როგორც აი დღევანდელობისთვის, აი დღევანდელი პროპაგანდისთვის, ხო ესე თulis ხო თითქოს ხო ესე ყოველ 9 მაისს რუსეთი აღნიშნავს რაღაც ესე გამარჯვებას, აი თითქოს ეს იყო გუშინ და თითქოს აი უშუალოდ პუტინის დამსახურებით და დღევანდელი რუსეთის აი რაღაც ძლევამოსილი სიკეთის კეთილმა ძალამ აწარმოა ბოროტების წინააღმდეგ ბრძოლა და გაიმარჯვა. და აი პუტინ აი ჯერ ჭრილობები არ შეხორცებია. აი ამ ამბავში იყენებს თორე ახლა არ არის ესე კატასტროფულად მნიშვნელოვანი 9 მაისია თუ 8 მაისია, თუმცა როგორ არ არის მნიშვნელოვანი ისტორია და ყველაფერს თავის ისა 8 მაის რა მოხდა და 9 მაის როგორ მოხდა. ჩვენ ქვიზი გვაქვს ამაზე გაკეთებული ნიკო და მე მგონი ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა იცის რომ 8 მაის მოაწერა თვითონ იმას რუსეთის წარმომადგენელმა გენერალმა, მაგრამ ელოდებოდა დასტურს. მოაწერა ხელი და გაგზავნილი იყო მოსკოვიდან უნდა მიეღო დასტური და მოსკოვიდან არ მოვიდა ეს დადასტურება და სტალინმა მოითხოვა მერე ცალკე ხელახლა და ის გერმანელი გენერალი მიუყვანეს და მოკლედ რუსების ხელმოწერაც არის იმ აი რა მთელი კაცობრიობა. ჩემი 12 მაისს რო აღნიშნოთ 12 მაისს, ბარემ 13-ს აღნიშნოთ ასების თასი. 13 მაისს კი იბოგზ ხო? მე არ ვიმახსოვრდა ეგ. ჩვენ გქონდეს 13 მაისს და რატო 13 მაისს რა მნიშვნელობა აქვს? რა დიდი ხნის წინ იყო. ყველაზე უფრო ცივი სი არმეს მის. ეს რო არიან რელიგიური სტალინისტები, იმიტომ რომ ერთის ცალკე და მეორე შეიძლება სტალინისტი არ იყოს ჩემთვის მისაღები, მაგრამ ნუ მესმის რაღაცები მოწონს ძლიერი ხელი და მარა თან რო ხატებით არიან და თან სტალინი უყვართ ეხა არ არის ეგრე რა იმიტომ კი არა რომ რაღაც ვინმე რამე მიჩქონა თვითონ სტალინი რასაც წერდა წაიკითხე მაშინ ეკლესიაზე და მღვდლებზე და მერე აირჩიე მხარე მე მგონია რომ ანერთი უნდა იყოს და ან მეორე ძიდა არის ნიკო იმიტომ რომ ესე სპეციალურად ესე შენიღბული ქონდა შენიღბული იყო და ეს ეკლესიის სასარგებლო საქმისა სემინარიელი არის ასე ვთქვათ დედამისი ოცნებობდა კეკე რომ მღვდელი გამოსულიყო ხო უსაყვედურა კიდევაც რო შევთხრა ვინახარო შენ ბოლო-ბოლო რა გამოხედიო და ხა სტალინმა ფეხი ხوار დაგაჭირა ჭრილობაზე ანუ შენ ხო არ ხარაგათი ხო მოკლედ მე ჯიმი აღარ შემილია ეს რაღაც ხო მე ეს არის სიგიშის ხმები გამოვეცი ხო არა იმიტომ რომ დილიდან ვემზადები ჯიმი განკითხვისთვის რამის და არა მაქვს შიგნით ეს ძარღვი განკითხავი აღარ დამს ჩარაფერი და ესე მაქვს რომ აი კიდე ის რა ნიკო ყველა განკითხვა არ იქნება ძარღვიანი ზოგი იყოს უძარღვო რა მოხდა ხორციც ხო არის ძვლიანი და უძულო შეიძლება. კი ბატონო. ხო მოკლედ სტალინზე ეს არის რომ თვითონ გაუყარეს ასე ჭორები, ნუ ხო ხო ლეგენდები და ის არის რომ რაღაც ხატი შემოაფრინეს და რაღაცა და ნუ თვითონ ეკლესიას ფარველობდა ფარულად და რაღაც ესეთი მოკლედ რა. არ უნდა და შემთხვევით გადაედნებინებოდა ხოლმე ზარები და შემოეკლეინებოდა ხოლმე მგვდლები. კი. დახო რა მოხდა ახლა. იმდენი ვიღაცა დახოცა და 1 2 ესეც არ არის. ხო, ნიკო, ვიცი რა არის, სადაც ხალხს იმის უცხო პლანეტელების ჯერა და რაღაც ახლა ის ხაზერო და ხატო სტალინი ეგეც არ გამიკვირდება. მე იცი რა მგონია, რომ უცხო პლანეტელებს, ანუ ზოგადად მათი არსებობის კი არა, ეხა კონკრეტულად ვინც არის ის ვლაპარაკობთ, ვიდეო არის, რა გადაცემიდან არის ჯიმი? არ ვიცი ნიკო, ახლა მაგას რაღაც გადაცემიდან, სადაც ჟურნალისტი, ყოველთვის ვიღაც ტიპი ეკითხება რა ქვია? ასტროლოგ მიხეილ ცაგარელს. ასტროლოგ მიხეილ ცაგარელს და ის მარსიანელებს როგორ შეხვდა იმას ყובה, მარსელებია სწორი ქართული, მაგრამ მაინც. და კიდე რომელ პლანეტაზეა იუპიტერი თუ რომელზე? მეორე არ მესმოდა რა, რა იყო, მაგრამ მოკლედ არიან მარსელები უფრო ცუდები არიანო, მეორეები უფრო უკეთესებია და ორივე ჩვენზე ზრუნავსო და მაგისი არავის არ ჯერა, მაგრამ ის ჟურნალისტი სერიოზული სახით უსმენს და არ ეცინება, მე არ ვიცი რისთვის ეკითხებიან ხოლმე მიშა ცაგარელს მაგებს. ორი შეხვედრა გქონდა რუსთავში, ყოველთვის მეუბნებოდა ბატონ თალესი, რომ მარსიანელებთან ცოტა ფრთხილად, მათ ცოტა განსხვავებული შეფერილობა აქვს ყოველთვის შორის და ცოტა სიმაღლით ცოტა ნაკლები არიან, უფრო მაღლები არიან იუპიტერიანელები და ყოველთვის მეუბნებოდა, რომ თუ დაინახავ მარსიანელებს ახლო არ მიხვდები, იმიტომ რომ მათ უფრო მეტი აქვს და აგრესია ჩვენ და იუპიტერიანელები პირიქით უფრო მეტად გვიცავენ. ისე დამაჯერებლად ყובה, რუსთავში მოხდაო თან და ეს რუსთავი არ ვერ გავიგე.
იცი რუსთავზე მაგრამ ყველაფერი რუსთავში რატო უნდა რა რა უცხო პლანეტა რა ის არის ესეთი სადგური უცხო პლანეტელების შესახვედრი ახლა მე მგონი ბევრი მიტოვებული ქარხანაა სადაც შეიძლება რომ შეგნით აუ ისე ნიკო ბრეზონაში რომ მუშაობდი მაშინ რუსთავში რაღაც ეპიდემია იყო აქ რაღაც წყალი შეერია კანალიზაციის და სასმელში და ხალხი დაიწამლა და რაღაცა და უბედურება ხდებოდა და მაშინ კომპიუტერები ახალი შემოსული იყო როდინგელამ და უსკი იყო და მოკლედ რაღაც ჩემს კომპიუტერს დაემართა რაღაცა და მოკლედ დავირუსდა ხო და იქ რედაქტორს ეუბნებიან მოკლედ ძალიან ესეთი ინფორმაციები მიდის აქედან რომ ხალხი მოიწამლა რაღაც იქით და ჯიმის რაღაც არ არის მასალა რატო და კომპიუტერი აქ დავირუსებული სუ ვირუსებით მოდის და რა ხდება ამ რუსთავში რა ჰაერი მანდარო არ გაწყალი მანდარო და კომპიუტერის ვირუსებიც აქედან მოდის მე როგორც ხედავ როგორც წარმომიდგენია 80-იანი წლების სტილის ბოევიკები რო არის თქო შვარცნეგერი რაღაცები რო თამაშობენ ბოლოში რო ქარხანაში არის ხოლმე სროლები, აი მაგას ყოველდღე თვითონს გადაიღებდი რუსთავში, სხვადასხვა ქარხნებში. იცი რა არის ნიკო? აი რუსთავი ახლა ქარხნები სხვანაირი იყო, სხვა მაგრამ ახლაც ბევრი რაღაცი თგავს ეგეთ იმას მიტოვებული. უფრო სტალკერი, მე სტალკერი აქ ხო არა გადაღებული ტარკოვსკის. ზესტაფონში არის, ეგ ზესტაფონი. ხო და მოკლედ ეს უცხო პლანეტელები ნიკო ხო რაღაც ესეთი უცნაური თემა არის რუსთავი და უცხო პლანეტელები ხო და რატო ესე ცხადად როგორ ყვება თო თან ეს ასტროლოგია ნუ გასაგები ამბავი არის რომ ნიკო აი ისე დიდ მეცნიერს როგორც ნიუტონი იყო იმასაც კი ქონდა ეს ასტროლოგიის ვნება აი ასტროლოგიაში ბევრი აქვს ნამუშევარი ოღონდ აი წარმოიდგინე როდის იყო ნიუტონი მაშინაც კი ესმოდა ნიუტონს რომ ეს არამეცნიერული ამბავი იყო როგორ გითხრა ესე აი მოწე მავნეჩვევასავით ქონდა და ამას მალავდა ესე ღიათ ასე ვთქვათ ამის აფიშირებას არ ახდენდა მე როგორც ვიცი ნიუტონი ზოგადად უცნაური კაცი იყო თავისი ძალიან ბევრი იდიოსინკრაცია ვერ ვთქვი ხო იდიოსინკრაციით ხო და ეს რატო გამახსენდა ხო აი ტელევიზიებში დღემდე რო არის და თან ასეთი სერიოზულ მედიებში ეს ასტროლოგიური პროგნოზი და რაღაცა ხო უ ძალიან მიკვირს ძალიან მიკვირს რა ახლა ეგრე შეიძლება მაშინ აი რავი ყავის კითხავიც მოიყვანონ და რაღაცა მესმის რომ ანუ კულტურის რაღაც ის არის ნაწილი ხო ისტორიაც არის რაღაც ის აჰა რავი რაღა დროს ასტროლოგია და ის არის და უცხო პლანეტელები ნიკო ანუ უცხო პლანეტელებს გახსოვს ერთი პერიოდი როგორ ეგ როგორც როარ გადასდოს ხებს უცხო პლანეტელობის ამ ხიარულ ნოტაზე დავასრულოთ ხო რა რა დაგრჩო ესე იგი ჯიმი ოსტატურად მანიშნა რომ ჯერ დაგრჩაო კიდე სათქმელიო დღეს ზურა ჯაფარიძე უტარებდა ვიდეო იყო თერმოსკრინინგს კანცელარიის თანამშრომლებს და ისინი ატარებინებდნენ თავს თეთრი ხალათი ეცვა და არ ვიცი რა სამტკიცებს ამით გირჩი რომ რა ჯაფარა ისა გირჩის თავმჯდომარე ზურაბ ჯაფარიძე თან წინა იმის ცხოვრებაში ექიმი ხო ექიმია ხო სამედიცინო განათლება აქვს ეს ხალათიც მოუხდა მაგრამ თან მაღალია და რაღაცა ცოტა მოკლე ხალა ძა სასაცილოც იყო და ტიპები რო უჩერდებიონ და ამ თერმოსკრინინგს ექვემდებარებია რა მე ჩავედი კარფურში და ვიღაცამ შუბლზე მომადო ის გასაზომი და დავეკვემდებარე მეტყვი რა მექნება ეგ ის ხო არისო ჯაფარა არა ტორესან არა დაცვა იმ მერე ნიკო არა მერე შევედი და ვიყიდე რაღაცები და გამოვედი 2 მეტრიანი დისტანცია დავიცავი ხელთათმანები გავიკეთე და სახლში მივიტანე არაჟანი და ხაჭო და ჩვენი თერმომეტრებით რო ვიაროთ რამე და სულ იღლიაში გვედოს არა დავიშალეთ ჯიმი დავიშალეთ ხო მორჩეთ ამას
მომდენო კვირამდე შეხვედრამდე რა რამე ხო არ ო არა არა მე მგონი ეს რაღაც ის ხო ეს დისტანციაც მოგვეშლება ნიკო და ცოტა ენერგიაც დაგვიბრუნდება და რაღაც ადეკვატურობაც არა გვაქვს ენერგია უბრალოდ რაღაც ვერ აი მიმდინარე მოვლენების გადაწყვეტვა რო დაგემართება და ხო გულით უნდა გახურდე რამეზე და აღარაფერზე აა ესე არ ხოლმე რომ აა გააუქმეს ეს პერსონა გააუქმეს იყო აა აბა კოცნით ყველას და შორიდან კოცნით ხადია კოცნები აღარ არსებობს დისტანციურად დისტანციურად აბა კარგად კარგად